PMG. გამარჯობა, საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც ბექაბაცი კაძე გაუძღობა, გვიყურებთ ეპილოზს და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93-ა და 5-ზე და 102-ა და 8-ზე. რა ბედი ეწევა 2500 ჯიხურს, რომელსაც იჯარის ვადა ეწურება, თბილისის მერმა 10 წლის წინ გამოცხადებული პროგრამა გააკრიტიკა კახკალაძის თქმით, ზოგიერთი ჯიხური არასწორ ადგილასაა განთავსებული და გადაადგილების და სხვა პრობლემებს ქმნის. სალომე მეცხვარიშვილი იმყოფება თბილისის მთავრობის ხმამაზე, რომელიც დამატებით დეტალებს გაგოცნობს. სალომე, გამარჯობა, გისმენთ. ბექა, როგორც ჩვენ აღნიშნეთ, თბილისის მერია დედაქალაქში მდებარე ჯიხურების მეპატრონეების ნაწილს თავასობს ადგილმონაცვლეობას, როგორც კახაკალაძე მთავრობის დევანდელ ხდომაზე განაცხადა, ამ ჯიხურების 2500 ჯიხურები და გარკვეული ნაწილი არასწორ ადგილზეა განთავსებული, რაც სერიოზულ პრობლემებს უქმნის, ფეხით მოსიარულებს. სწორედ აქედან გამომდინარე, კალაძე მიიჩნევს, რომ ჯიხურების ნაწილს ადგილმონაცვლეობა უნდა შეეცვალოს. თუმცა ეს არ ეხება 2500-ივე ჯიხურს, რადგანაც თბილისის მერის განცხადებით არსებობს ჯიხურები, რომლებიც სწორად გულზია განთავსებული. თბილისის მერი აცხადებს, რომ სწორად უახლოეს პერიოდში ეწურება იჯარის ხელშეკრულებას ვადა აღნიშნულ ჯიხურებთან დაკავშირებით, ამიტომ თბილისის მერია ახალ აუქციონს გამოაცხადებს. თბილისის მერის განცხადებითვე თბილისი არ უნდა გახდეს ჯიხურების ქალაქი, აღნიშნულიდან გამომდინარე მთავრობა შესაბამის ნაბიჯებს გადადგავს. დაახლოებით 6 წლის წინ თბილისის მაშინდელმა მთავრობამ კიდევ ერთი არასწორი გადაწყვეტილება მიიღო. ქალაქში დაახლოებით 2500 ჯიხური განათავსა. ყველაზე ცუდი ამ გადაწყვეტილებაში იყო ის, რომ მათი დიდი ნაწილი ქალაქ გეგმარებითი თვალსაზრისით არასწორ და ზოგ შემთხვევაში კანონმდებლობით დაუშვებელ ადგილებშია განთავსებული, რაც გარკვეულ პრობლემების მიზეზი ხდება, როგორც ქვეითად მოსიარულეთათვის არის ძალიან ბევრი შემთხვევა პირდაპირ ტროტუარებზე არის განთავსებული და ფეხით გავლა შეუძლებელი ხდება და არის შემთხვევები, როდესაც ფეხდება სატრანსპორტო მოძრაობა. ძალიან ცუდ ადგილებზე არის განთავსებული ეს კონკრეტული ჯიხურები. ხსენებული ჯიხურების უმრავლესობას სულ ახლახანს გაუვიდა ხელშეკრულების იჯარის ვადა და შესაბამისად დღეს იმ გარემოებაში გვიწევს გადაწყვეტილების მიღება, როდესაც ეს 2500 ჯიხური დაახლოებით ამდენივე და შეიძლება ითქვას უფრო მეტ ადამიანს ინახავს და შეიძლება მათთვის ერთადერთი საარსებო წყარო იყოს ადამიანები, რომლებიც აქედან იღებენ შემოსავალს და არჩენენ ოჯახებს. რა თქმა უნდა, ძალიან რთულია ამ არსებულ შემთხვევაში მიიღო გადაწყვეტილება. თუმცა მნიშვნელოვანი არის და მე კარგად მესმის ამ ადამიანების, რომ ასე მარტივად ვერ მოხდება ამ ჯიხურების აღება, მაგრამ გარკვეულ პრინციპებზე, მიდგომებზე აუცილებლად უნდა შევთანხმდეთ. კიდევ ერთი საკითხი, რაზეც მთავრობის დონეზე დღეს კახაკალაძე მისაუბრა, არის რადიო ქალაქის განვითარებისა და სატელევიზიო ანძიეს რეაბილიტაციის პროექტები, რომლებიც ჯამში 30 მილიონი დოლარის ინვესტიციის განხორციელებას გულისხმობს. როგორც კახაკალაძემ განაცხადა, ამ დრომდე დედაქალაქის მერიას არ ჰქონდა წარდგენილი სრული კონცეფცია, თუ როგორ ხედავენ ისინი აღნიშნული ადგილების განვითარებას, თუმცა აღნიშნული პროექტები უკვე მზად არის და დედაქალაქის მერია და თბილისის მერი კახაკალაძე მოუწოდებს ბიზნეს ჩაერთოს პროექტში, დაინტერესდეს და განავითაროს პროექტი, რომლებიც ჯამში 250-ზე მეტ ადამიანს დაასაქმებს. ჩვენ ამ ერთი წლის განმავლობაში ვმუშაობდით თითოეული ამ პროექტის კონცეფციაზე. კვალიფიციური გამოცდილების მქონე კომპანიები კერძო სექტორიდან ორივე პროექტზე ამზადებდნენ დეტალურ განვითარების კონცეფციას და სულ ახლახან ჩაბარდა ისინი მერიას. ამ კომპანიებს ამის გამოცდილება გააჩნიათ და არაერთი ასეთი პროექტი აქვთ განხორციელებული და შესაბამისად ეს ორი პროექტი მიაწოდეს დედაქალაქის მერიას. ჩვენ ვაპირებთ შევხვდეთ ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს, რომ ორივე პროექტის დეტალები გავაცნოთ. მინდა მივმართო ყველა დაინტერესებულ ბიზნესმენს, რომ ეს შეხვედრა გამართება პარასკევს
სამ საათზე სასტუმრო რუმში და მინდა ვთხოვო რომ მობრძანდნენ ყველა ვისაც სურვილი აქვს და ჩვენ დეტალურად მივაწვით ზუსტ ინფორმაციას ამ ორ პროექტთან დაკავშირებით. დაახლოებით 250 ადამიანის დასაქმების შესაძლებლობა ჩდება ამ პროექტების განხორციელებით. ორივე პროექტის ღირებულება საერთო ჯამში არის 30 მილიონი. ფარობის დომაზე კახი კალაძემ დღეს წინა საახალწლო სამზადისის შესახებაც ისაუბრა, როგორც მან აღნიშნა, დედაქალაქის მთავარი ნაძვისქვე 28 დეკემბერს 8 საათზე ჩაირთვება. მისივე თქმით, შობას და ახალწელს საზოგადოებრივი ტრანსპორტი ტრადიციისამებრ უფასოდ იმოძრავებს. მადლობა, ეს სალომე მეცხვარიშვილი იყო. განაგრძობთ ეთერს. საფრანგეთის საქართველოს მოქალაქეების ლეგალურად მუშაობასთან დაკავშირებით კანონს მიიღებს ინფორმაცია საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი დავით ზალკალიანი ავრცელებს, როგორც მან ჟურნალისტებს განუცხადა ამ შეთანხმების ძალა შეშლის შემდეგ საქართველოს ახალგაზრდა სპეციალისტებს, მათ შორის მათვისაც უმაღლესი განათლება საფრანგეთში აქვთ მიღებული, საშუალება ექნებათ მიიღონ დროებითი ბინადრობის მოწმობა საფრანგეთში ლეგალური დასაქმების მიმართულებით. საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, საფრანგეთის მსგავსად კვალიფიციური სპეციალისტების ბინადრობისა და ცირკულარული მიგრაციის შესახებ შეთანხმებაზე მუშაობა რამდენიმე ქვეყანასთან მიმდინარეობს, როგორც უწყების განცხადებაში ანათქვამენ. მოლაპარაკებები მიმდინარეობს გერმანიასთან, ისრაელთან, პორტუგალიასთან, საბერძნეთსა და ბულგარეთთან. დეპუტატების ნაწილი ტურიზმის შესახებ კანონმდებლობაზე მუშაობს. აღნიშნული განცხადება ტალინში ესტონეთის პარლამენტთან მეგობრობის ჯგუფის ხელმძღვანელმა ნინო წილოსანმა გააკეთა. მისი ინფორმაციით, კანონმდებლობა მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რომ ქონდეს ტურიზმის მდგრადი განვითარების და ამ ზრდის ის პერმანენტული ხასიათი ქონდეს ამ ზრდას. მისივე შეფასებით, ესტონეთი საუკეთესო მაგალითია იმისა, თუ როგორ შეიძლება ქვეყანამ რესურსები გამოიყენოს. ნინო წილოსანის განცხადებით მნიშვნელოვანია, რომ ენგურჰესის კაშხალის განვითარებისა და ტურისტული ღონისძიებების მოწყობის პროექტზე ტალინის საზღვაო მუზეუმის კონცეფციის შემქმნელი ესტონელი ექსპერტები და არქიტექტორები მუშაობენ. შესაძლებელია თუ არა საქართველო 2014-2018 წლებში ზამთრის ოლიმპიურ თამაშებს უმასპინძლოს, ამის გასარკვევად მთის კურორტების განვითარების კომპანია წინასწარი ტექნიკური ეკონომიკური კვლევის ჩატარებას გეგმავს. 640,000 ლარიკი, რომელიც ამ მიზნითაა გათვალისწინებული ტენდერის გარეშე გამარტივებული შესყიდვის წესით უნდა დაიხარჯოს. კვლევის ფარგლებში უნდა შეფასდეს არსებული ინფრასტრუქტურა, შეფასდეს რა მოცულობის ინვესტიციებია საჭირო ოლიმპიადის მასპინძლობისთვის, განისაზღვროს ინფრასტრუქტურის საინვესტიციო პრიორიტეტები და ასე შემდეგ. ასევე უნდა შედგეს მთავრობის მიერ განსახორციელებელი ღონისძიებების გეგმა. კვლევა 2018-2019 წლებში ეტაპობრივად უნდა ჩატარდეს და მისი შედეგების მიხედვით ასევე უნდა დაიგეგმოს სათხილამურო ფრისტაილის და სნოუბორდის მსოფლიო ჩემპიონატის მასპინძლობის ინფრასტრუქტურული ნაწილიც, რომელსაც საქართველომ 2023 წელს უნდა უმასპინძლოს. გამოცდების ეროვნულმა ცენტრმა შესაძლოა არქიტექტორების პროფესიული გამოცდები ჩაატაროს. ეს გეგმა თბილისის მერიან პარლამენტის არქიტექტორების პროფესიული საქმიანობის რეგულირების სისტემის დასანერგად და მათი სერტიფიცირებისთვის შესთავაზა. ეს საკითხი პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის სამუშაო ჯგუფმა განიხილა. შეხვედრას არქიტექტურის სამსახურის ხელმძღვანელობა და სხვა დაინტერესებული პირები ესწრებოდნენ. რა იგეგმება მომავალი წლიდან, ამას უკვე დეტალურად დავიჯალღონ ეგოტყვის დავით გამარჯობა გისმით. გამარჯობა. არქიტექტორების სერტიფიცირების პროცესის და წყება თბილისის მერიას 2019 წლის მეორე ნახევრიდან სურს. ეს ახლა თავდაპირველად მხოლოდ დედაქალაქის მასშტაბით გავრცელდება. პროფესიული საქმიანობის რეგულირების ხედვები მერიამ დეპუტატებს და სხვა დაინტერესებულ პირებს გააცნო. როგორც არქიტექტურის სამსახურის უფროსმა ჟურნალისტებს განუცხადა, სერტიფიკატებს თბილისის მერია გასცემს, ტესტირებას კი სავარაუდოდ გამოცდების ეროვნული ცენტრი ჩაატარებს. სერტიფიცირების მიზნებზე ჩვენთან თბილისის ვიცე-მერმაც საუბრა. სერტიფიცირების პროცესს ქართლის მუნიციპალიტეტის მერია ფიქრობს შემდეგი წლის დაახლოებით შუა პერიოდიდან. ლადა, ასე ვთქვათ, პირობითი არის, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში ჩვენ ქონდა მოსაზრება, რომ ყოფილიყო 5 წელიწადში ერთხელ გაცემული სერტიფიკატი, თუმცა ეს დეტალია და შესაძლებელია შეთანხმება ამ საკითხთან დაკავშირებით. სავალდებულო იქნება სერტიფიცირება იმ არქიტექტორებისთვის, რომლებიც წარმოადგენენ კონკრეტულ განაცხადებს საშუალო და მაღალი საფრთხის შემცველი შენობა-ნაგებობების და პროექტების და პროექტის შეთანხმების კუთხით. აორგანიზებელი ამ პროცესის გამოცდების ჩატარების კუთხით მოაზრებული გვაქვს გამოცდების ეროვნული ცენტრი. ეს ყველაფერი ემსახურება უფრო კვალიფიციური მომსახურების გაჩენას ზოგადად არქიტექტურულ ბაზარზე ქალაქის მასშტაბით და რა თქმა უნდა უფრო კვალიფიციური პროექტების წარმოდგენას.
წარმოადგენას მერიაში და შემდგომში უფრო კვალიფიციური პროცესების დანერგვას მთლიანად ქალაქის მასშტაბით. პარლამენტის დარგობრივ კომიტეტთან სამუშაო ჯგუფს არქიტექტორთა კავშირის თავმჯდომარე წესწრებოდა. ის ამ შეხვედრაზე მოითხოვდა, რომ სერტიფიცირება არამხოლოდ თბილისის, არამედ ქვეყნის მასშტაბით გავრცელდეს, თუმცა რადგან ამ ეტაპზე თანხმობა ვერ მიიღო, სავარაუდოდ ახლო მომავალში საკუთარ კანონპროექტს წარუდგენს პარლამენტს, რომელიც პროფესიულ რეგულირებას თბილისის ფარგლებს გარეთ გაითვალისწინებს. გარდა ამისა, აბულაძეს არქიტექტორების პროფესიული დაზღვევის სისტემის შემოღებაც სურს, რაც სამუშაო ჯგუფმა ამ ეტაპზე არ გაითვალისწინა. Საბოლოო კანონპროექტში ჩვენ ამას ავსახავთ, იმიტომ რომ არქიტექტურის პრაქტიკის სტანდარტი მოიცავს როგორც უმაღლესი განათლებას, პრაქტიკას, საყოველთაო დაზღვევას, უცხოთ პროფესიულ განვითარების სისტემაში ჩართულობას. ეს არის მთელი ის პროცესი, როდესაც ასე ვთქვათ, უნდა უზრუნველყოთ გრძელვადიან პერიოდში არქიტექტურა კვალიფიკაცია. დაზღვევა არ არის ახირება, დაზღვევა არის იმ პროფესიული შეცდომების გადაზღვევა, რომელიც არავინ არ არის დაზღვეული. პროფესიული დაზღვევის შესახებ ინიციატივას არქიტექტორთა კავშირი თავის კანონპროექტში ასახავს, რაც შეეხება არქიტექტორების სერტიფიცირების პროცესს მთელი ქვეყნის ფარგლებში. ამას საქართველოს სივრცის დაგეგმარების არქიტექტურული და სამშენებლო საქმიანობის ახალი კოდექსიც ითვალისწინებს და დედლაინიც აქვს მითითებული 2020 წელი. როგორც რომან კაკული აცხადებს, სერტიფიცირების საყოველთაო ვარიანტზე მუშაობას პარლამენტი სავარაუდოდ იმ გამოცდილების გათვალისწინებით დაიწყებს, რასაც თბილისის მერია დედაქალაქში მიიღებს. შეიძლება ითქვას, რომ კომპრომისული ვარიანტი მოძებნილია იმასთან დაკავშირებით, რომ თბილისის მერიამ თავიდან გააკეთოს ეს პროცესი დამოუკიდებლად, ხოლო შემდეგ ჩვენ უკვე იმ მთავარ კანონში ამ გამოცდილების გადაწყვეტლებით 2020-ისათვის შევქმნათ სერტიფიცირების საქართველოზე გავრცელებადი მთლიანი წესი. ასევე აღნიშნავ, რომ ეს იყო წინასწარი კონსულტაციები, რომელსაც წინა აქვს ჯერ კიდევ საკომიტეტო მოსმენა, რომელსაც მე არ გამომრიცხავს სხვადასხვა ცვლილებების შეტანას. არქიტექტორების სერტიფიცირებისთვის საკანონმდებლო წინადადებას თბილისის მერია პარლამენტს ავარაუდოდ წლის ბოლომდე წარუდგენს. ბექა. მადლობა, ეს დავით ჯალღონია იყო, განაგძობთ საქმის კურს. 2017 წელს სოკარმა 12 მილიონის მოგება მიიღო, 2016-ში კომპანიამ 100 მილიონით იზარალა სოკარის მიერ. გამგვეყნებული ფინანსური ანგარიშგების მიხედვით კომპანიამ 2017 წელს მთლიანი შემოსავლის სახით 1,455,470,000 ლარი მიიღო, ეს 2016 წელთან შედარებით 11.7% მეტია, რაც შეეხება კომპანიის ჯამურ აქტივებს, ის 1,178,847,000 ლარს შეადგენს. აღნიშნული ზრდა ძირითადად გამოწვეულია საწვავზე და გაზზე ფასების მატებით და გაზის მომხმარებლების აბონენტების რაოდენობის ზრდით. სოკარსა და მის შვილობილ კომპანიებში საერთო ჯამში 4,265 ადამიანია დასაქმებული, რის შედეგადაც კომპანია საქართველოს ერთ-ერთი უმსხვილესი დამსაქმებელია. აგროპროდუქტების პოპულარიზაციისთვის მომავალ წელს 1.3 მილიონი ლარი დაიხარჯება. ეს ფული 7 საერთაშორისო გამოფენაში მონაწილეობას მოხმარდება და 4 ადგილობრივი ფესტივალის მოსაწყობად დაიხარჯება. შერჩეულ ღონისძიებებს შორისაა გერმანული მწვანე კვირეული 2019 და ფრუტ ლოჯისტიკა 2019, ასევე საფრანგეთის ორი ფესტივალი სირა და სიელ პარიზე, აზერბაიჯანული კასპიან აგრო, ასევე ლატვიური რიგა ფუდი და დუბაიში დაგეგმილი გალ ფუდ 2019. ნავთობი გაუფასურებას განაგრძობს 18 დეკემბერს ვაჭრობის შედეგებით. მსოფლიოს წამყვან ლონდონისა და ნიუ-იორკის სანავთობო ბირჟებზე განსაკუთრებით WTI-ს გაუფასურდა, ვარდნა 8% მიაღწია. ლონდონში ბრენტის ტიპის ნავთობის ფასმა შეადგინა 56.26 დოლარი ბარელზე, მინუს 3.35 დოლარი. ლაიტსუიტის ტიპის ნავთობის ფასმა კი შეადგინა 46.24 დოლარი, მინუს 3.64 დოლარი ბარელზე. საქმის კურსი ამით დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის. 17:45 წუთში შევხვდებით ერთმანეთს. დროებით.